Socialuri მომსახურების სააგენტო საქმიანობაში ცვლილებები იგეგმება ივნისისთვისათვის. სააგენტოს წარმომადგენლის განცხადებით უკვე შეცვლილი იქნება სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის ქულების მინიჭების კრიტერიუმი და გაორმაგდება სახელმწიფო შემწეობა. ივნისისთვისში მოხდება სოციალური დახმარების გაორმაგება. Ის ყოველთვიური გასაცემელი რასაც იღებს სოციალურად დაუცველი კატეგორია და შესაბამისად იგეგმება თვითონ მოქმედ კანონმდებლობაში დეკლარაციის შევსების წესში გარკვეული კორექტირებები შეტანა. Ეს გულისხმობს იმას, რომ მოხდება გარკვეული უკვე შეფასების კრიტერიუმის დროს სხვა პრინციპები იქნება გათვალისწინებული. სააგენტოში მიმდინარე პროცესებს და დაგეგმილ ცვლილებებს დღეს დეტალურად გაეცნო უწყების ყველა რეგიონის წარმომადგენელი. ბათუმში თემასთან დაკავშირებით სამდღიანი ტრენინგი მიმდინარეობს. დღევანდელ შეხვედრაზე მონაწილეებმა ბავშვთა მეურვეობისა და საარსებო შემწეობების შესახებ პროგრამაში შეტანილ ცვლილებებთან დაკავშირებით იმსჯელეს. სიახლეებია პენსიების გაცემის თვალსაზრისით და სხვადასხვა სოციალურ პროგრამებშიც. 72 რაიონია წარმოდგენილი. მიზანი არის ის, რომ ჩვენმა თანამშრომლებმა პროგრამად გაიცნო მოქმედი კანონმდებლობა, ის კონკრეტული და პრაქტიკული საკითხები, რომლებიც დღეს წესრიგში დგას, და ამოცანა არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი განათლება მიიღონ იმისათვის, რომ არ მოხდეს რაიმე კანონმდებლობის დარღვევა. სააგენტოს ცნობით, არასწორად მინიჭებული სარეიტინგო ქულების გამოვლენის მიზნით ბენეფიციარების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გადამოწმება ყოველთვიურად მოხდება.